eteria curieri samsadze, ahalambeps, tamarurușa, zegagacnopt. Austrijs kancleri sakartveloshi Arne Hameri amtsutebshi sakartvelos premier-ministri Irakli Gharibashvilis xvdeba. Randomime tsutshi daiceba mkharebis ertobliu preskonferentsia. Irakli Gharibashvili da Arne Hameri mediistvis ganzkhadebebs gaaketeben. Briefings kurieri pirdapir etershi shemoktavozebt. Manamde jer aeroportshi, shemde ki mtarobis administratsiashi gaimarta dakhvedris ofitsialuri ghonizebebi. Aeroportshi Ne Hameri sagaro sakmeta ministri dakhvda, mtarobis administratsiashi ki premieris monatsileobi dakhvedris ofitsialuri tseremonia gaimarta ashgebda sakartvelosha da Austrijas eronuli himnebi. Viziti moțmops rom, ჩვენს ორ ქვეყანას შორის არის ძალიან მაღალი დინამიური ომხრივი ურთიერთობები. 2022 წელს საქართველოს პრემიერ-მინისტრი სტუმრობდა ავსტრიასა, დღეს უკვე გვაქვს შესაძლებლობა ფედერალური კანცლერი მივიღოთ საქართველოში. ამ ვიზიტის ფარგლებში, რა თქმა უნდა, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი განხილვები. Tu როგორ უნდა გავაძლიეროთ და გავაღრმავოთ ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობები. Ვიზიტი, რა თქმა უნდა, მოიტანს ძალიან მნიშვნელოვან იმპულს ამ ურთიერთობებში, ხოლო მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, იქნება ძალიან სიღრმისეული განხილვები იმ მიმართულებით, რომ საქართველო ევროინტეგრაციის გზაზე გადადგა უკვე კონკრეტული ნაბიჯები, ის რეკომენდაციები, რომლებიც მივიღეთ ჩვენ ბრიუსელიდან და კანცლერს, რა თქმა უნდა, გაუზიარებთ იმ კონკრეტულ ნაბიჯებს, რომელიც გადაიდგა ამ მიმართულებით. ავსტრია ძალიან ძლიერი მხარდამჭერია ჩვენი ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის და დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ ამ ვიზიტის ფარგლებში, რა თქმა უნდა, გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილები ავსტრიის ფედერალური კანცლერის მხრიდან. Briefings ჩვენ დაწყებისთანავე პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, მანამდე კი სხვა თემები. Ხაბეიშვილი სააკაშვილის გასათავისუფლებლად ბრძოლას ანონსებს. Საარჩევნებში გამარჯვების შემდეგ პირველი ბრიფინგი გამართა ნაციონალური მოძრაობის ახალმა თავმჯდომარემ. Მისი განცხადებით, დღეიდან ნაციონალური მოძრაობა ახალი მიმართულებით იწყებს რთულ და უწყვეტ ბრძოლას და პარტია ღია იქნება ყველა ახალი ადამიანისთვის. Რაც შეეხება ნიკა მელიას, ის ნაციონალურ მოძრაობაში რჩება, განცხადება არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდეგ პარტიის უკვე ყოფილმა თავმჯდომარემ მედიასთან გააკეთა. Გუსურვებ პარტია მართონ ღირსებით და სიმართლით, აცხადებს მელია. Ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე Leva Khabeishvili gakhda. Khabeishvilma khmebis 52.48% miasedi procenti miigo, rats shexeba mis power konkurents. Meliam khmebis 40% aigo, Georgi Mumbadzem 3.68 miasedi, Nona Mamulashvilma ki 3.73 miasedi. Archevnebshi registrirebul amomchelta saerto radonoba iqo 49.638 adamiani, archevnebshi monatsile amomchelta radonobam ki 41.264 sheadgina. Როგორია პარტიის წევრების სამომავლო გეგმები? ქეთი ზანთარაია კურიერის ეთერში, გისმენთ. Გამარჯვების შემდეგ ლევან ხაბეიშვილი დაახლოებით 1 საათის წინ მოვიდა ნაციონალური მოძრაობის სათაოფისში. Მან პირველი მილოცვებით სწორედ აქ მიიღო. Შეიძლება ითქვას, მას ოფისის გარეთ დახვდნენ მისი გუნდის წევრები და მხარდამჭერები. Ამის შემდეგ კი უკვე დაანონსებული ბრიფინგი გაიმართა. Ამ ბრიფინგს ველოდებოდით ჩვენ დღეს დილიდან, ვინაიდან ლევან ხაბეიშვილი ჯერ კიდევ სასამართლო პროცესზე, მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესის დაწყებამდე ამბობდა, რომ სწორედ სათაოფისში საუბრობდა მის პოლიტიკურ გეგმებთან დაკავშირებით. როგორც ლევან ხაბეიშვილმა განაცხადა, მისი პრიორიტეტი და მისი გუნდის პრიორიტეტი იქნება სწორედ მიხეილ სააკაშვილის საკითხი. Მან დღეს ტრიბუნა თავმჯდომარის რანგში გამოიყენა იმისთვის, რომ პირობა მისცა მიხეილ სააკაშვილს, ვიდრე მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ იქნება უზრუნველყოფილი, ბრძოლას არ გააჩერებს. გარდა ამისა, ლევან ხაბეიშვილმა თქვა, რომ პარტია რჩება ღიად ნებისმიერი ახალი ადამიანისთვის, თუმცა ასევე განაცხადა, რომ იგი უწვდის ხელს როგორც ნიკა მელიას, ასევე ნონა მამულაშვილს და გიორგი მუმლაძეს თანამშრომლობისთვის. ჩვენ არ ვაპირებთ ცხადია ზეიმს. დღეიდან იწყება პროცესი, რომელიც ჩვენს ქვეყანას გაიყვანს სამშვიდობოს. ზუსტად ისე, როგორც ეს ნიშამ და მისმა თანამებრძოლებმა გააკეთეს 2003 წელს. ეს გამარჯობა ეკუთვნის მიხეილ სააკაშვილს, ვინც ახლა სიცოცხლისთვის იბრძვის. მიშა, მინდა შეკვირდე, რომ ჩვენ არ გავჩერდებით მანამ, სანამ შენი სიცოცხლე და ჯანმრთელობა, ჩვენი ქვეყნის თავისუფლება არ იქნება
uzrumel copili. Ez gamarjeba aseve ekutnis Nikas da mis momkhreebs, Nonas da mis mkhardamchereebs, Georgis da mis daughalav tanamebzolebs. Me dges gitsvdit megobrobis khels. Chemi mtavari amotsana gavertiandet gavertiandet saerto mtris tsinaagvdek bzolashi. Levan Khabeishvili amde tribunas ikavebda Nika Melia, man pirveli komentari gaaketa, mas shemdeg rats ofitsialurat gamoçxada partiis archevnebis shedegebi da mas shemdeg rats is damarçxda. Am archevnebshi Nika Meliam tkva rom is arapirebs datovos natsionaluri mozdraoba, tuntsa akhla mis gundtan ertad imshelebs. Imastan dakavshirebit tu ra kharisxis chartuloba unda iqos partiul sakmianobashi. Pulia Namdulat vinmes, an damarcebuli, an gamarjebuli. Vucotot, me tartsmodebuli vor vahloes momovlashi. Chven qvelani ertad gavimarjvet. Archevnebi shedga, archevnebs khavs tavisi konkretuli gamarjebuli. Me mas vulotsav, ratkva unda, am shedeks vulotsav konkretulat Levan Khabeishvilis. Vusuveb mas zalen mishnovas chemtvis, rastan dakavshirebitats me da atasobit adamiani ukhanaskeli თვეების განმავლობაში საჯაროდ საუბრობდით, უსურებ პარტია ემართოს ღირსებითა და სიმართლით და მე მინდა ვიმედოვნო რომ ის ამას მოახერხებს. არავის ეჭვი არ უნდა შეეპაროს ამ ბრძოლაში ფრჩები, ფრჩები ბრძოლაში, რომელსაც შემოვერთდი 2013 წლიდან და რა თქმა უნდა ვიქნები ამ ბრძოლის ავანგარდში, ფრჩები პარტიაში Romasa Zetei Național Modrova Kvia, Atmaunda, Zanabel Adamien Tanertat, Mibi Belgadat Kotileba, Zraharis Hit, Unda Vipo, Chartuli, Momoval Partiu, Sakmenovaši. Nika Melias damarcxebam da Levan Khabeishvilis gamarjebam pirveli tsulilebebi partiaši ukve moaxtina. Saubari ari imastan dakavshirebit, rom partiuli tanamdebobebi datoves Nika Melias tanamoazrebma da gundis tsevrebma. Eseni arian Ako Minashvili, Nugzar Tsiklauri, aseve Bacho Dolidze da Nacionaluri Mozdraobis sazogadoebastan urtiertobis samsakhuris khelmsvaneli. Qvela madgani ambobs, rom isini tobebe partiul tanamdebobebs, tuntsa rchebian ertian natsionalur mozdraobashi rigit tsevrebat. Dges aseve Nugzar Tsiklaurma isaobra imastan dakavshirebit, rom am gamarjobit da Levan Khabeishvilis gamarjobit partiam ukan gadadga nabiji da realurat gamarjoba moitana parulma gavlenebma da aseve finansebma. Partiam ukan gadadga nabiji dghevandeli gadatskvetilebit. Me imachnia rom dghevandeli gadatskvetileba nishnavs imas რომ ფულმა და არაფორმალურმა გავლენებმა დღეს ამ პარტიაში გაიმარჯვეს პოლიტიკაზე და პოლიტიკურ იდეალებზე. ჩემი პარტიაში არ ვეთანხმები ახალი არჩეული მართველობის კურსს, არც იმ გამონათქვამებს, რაც წინასაარჩევნო პერიოდში გვესმოდა და გაუწევ ოპონირებას ყველა შესაძლო დემოკრატიული წესით. Ასევე არანაირი მონაწილეობა არ მექნება იმ მენეჯმენტში, რომელიც იქნება ჩამოყალიბებული არაფორმალური გავლენების შედეგად შექმნილი მართველობის მიმართ. Ჩვენ არ გავურბივართ პასუხისმგებლობას, არ ვაპირებ მე პირადად ჩასაფრებულ პოზიციაში ყოფნას იმ გუნდთან, რომელიც დღეს არის არჩეული, რომ მე ვიკავებ საორგანიზაციო მდივნის პოზიციას, რომელსაც რა თქმა უნდა დღესვე ვთმობ. Არავინ არ მინდა ჩათვალოს არც ბოიკოტად აღნიშნული გადადგმული ნაბიჯი იმ გუნდმა, რომელსაც მე წარმოადგენდი, ვერ გავიმარჯვეთ, მაგრამ ეს მოცემულობებს უნდა მივიღოთ. Ეს არის ძალიან დემოკრატიული, ძალიან ნორმალური პროცესი. Ასე რომ წარმატებები ლევანს, წარმატებები გუნდს, ჩვენ რჩებით რა თქმა უნდა პარტიაში და ვაგრძელებთ ბრძოლას. Მე მქონდა გარკვეული პოზიციები პარტიის მენეჯმენტში, ვიყავი პოლიტიკური მდივანი, ვიყავი პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე, ორივე ამ პოზიციას ვტოვებ. Unebrio partidan an mivdivar, mitumetes im fondze, rodesats Mikhail Saakashvili sitotskhlis gadarchenis sakitkhi ari zalyan aktualuri, tuntsa aktivur partiul martvelobas chamoshorde, distantsirdebi partias usurveb zarmatebas. Kartit sazogadoebas saurtiertobis samsakhuris khelmzvaneli, sazogadoebas saurtiertobis mdivani partiis, me am pozitsias tovebt dges. Magram რა თქმა უნდა პარტიაში ჩები იმ პარტიაში რომელშიც მოვედი 2001 წელს. Ჩვენ აღარ ჩავერევით გადაწყვეტილების მიღებაში, სხვა სახის თანამშრომლობა, სხვა სახის ბრძოლა, რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ჩვეულებრივად როგორც აქამდე.
Ara formalur gavlenebsa da pulze isaubra naționaluri mozdraobis, tamșdomareobis, uka qopilma kandidatma Nona Mamulashvilma, socialur kselshi gamoexmaura is Levan Khabeishvilis gamarjobas. Pirvel rikshi is ulotsavs Khabeishvils am gamarjobas, tumtsa ambobs rom problema akhla ar aris is da problema is aris rom dit suratshi pulma da ara formalurma gavlenebma gaimarjva. Politikaze Nona Mamulashvili aseve tsers rom mas surs sjerodes rom is შედეგები არ დადგება, რაც როგორც წესი ასეთ შემთხვევებში დგება ხოლმე. Ახლა საინტერესო არის როგორ განვითარდება მოვლენები ნაციონალურ მოძრაობაში იმ ფონზე, როდესაც პირველივე დღეს ლევან ხაბეიშვილის გამარჯვების შემდეგ გამოიკვეთა, რომ ამ მენეჯმენტთან თანამშრომლობას ნიკა მელიას გუნდის უდიდესი ნაწილი არ გეგმავს. Madloba Kurieris პირდაპირ ეთერში Kheti Zantaraya საუბრობდა და ჩვენ ვუბრუნდებით მთავრობის ადმინისტრაციას, სადაც სულ რამდენიმე წუთში საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის და ავსტრიის კანცლერის კარლ ნეჰამერის ბრიფინგი დაიწყება ჩვენ ამ პრესკონფერენციას და განცხადებებს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზობთ. თქვენ ახლა ხედავთ კადრში ჯერჯერობით რესპონდენტები არ დამდგარან, საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ავსტრიის კანცლერი არ დამდგარან ტრიბუნებთან, თუმცა უკვე ყველაფერი მზადარი იმისთვის, რომ დაიწყოს მათი პრესკონფერენცია, რომელსაც როგორც გითხარით, ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ და აი გამოჩნდნენ ისინი კადრში და უკვე იწყება სპეციალური ბრიფინგი. Უგესალმებით. Მინდა მივესალმო გულითადად ჩემს სრულფას კოლეგას, ავსტრიის რესპუბლიკის ფედერალურ კანცლერს, ბატონ კარლ ნეჰამერს. მოხარული ვარ, რომ მასპინძლობ ჩემს ავსტრიელ კოლეგას საქართველოში. ეს არის პირველი ვიზიტი საქართველოში ავსტრიის კანცლერის და შეიძლება მას უწოდოთ ისტორიული ვიზიტი. Minda malova gadauhado pirulikshi chems kolegas chven khonda zaryan naqopieri shekhvedra saubari zapkhulis tveshi zapkhulshi me miqopebodi venashi observizdit rotsa mimas pinzla patonma nehamerma chven khonda zaryan naqopieri diskussia saubari chves ornpril urtiertobas dakavshirebit zogadat geopolitikur vitarebas dakavshirebit romeli zaryan rtuli aris dges pels soplioshi Europis continentze, ჩვენს regiunii, ეს ყველაფერი აისახება ბუნებრივია ჩვენს ქვეყნებზე. Ჩვენ ახლაც გვქონდა დეტალური განხილვა არსებული სიტუაციის, რა თქმა უნდა, უკრაინაში ომი არის უდიდესი გამოწვევა დღეს ევროპის კონტინენტზე, ასეთი მასშტაბის კრიზისი არ ყოფილა ევროპაში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი problema მთელი ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურისთვის, მსოფლიოსთვის და ასევე ჩვენი რეგიონისთვის. მოიხსენებათ, რომ ჩვენს ქვეყანას აქვს თავისი პრობლემები. ჩვენი ქვეყნის 20% არის ოკუპირებული რუსეთის მიერ. 2008 წლის ომი, რა თქმა უნდა, იყო დამანგრეველი ჩვენი ქვეყნისთვის. ამის შედეგი არის ეგრეთ წოდებული აღიარება ჩვენი ისტორიული ტერიტორიების, აფხაზეთის, სამაჩაბლოსი. Და დღემდე გრძელდება აღნიშნული ოკუპაცია, რაც ბუნებრივი არის ჩვენი ქვეყნისთვის დიდი გამოწვევა. ჩვენ ამ გამოწვევას პასუხობთ სწორი გონივრული პოლიტიკით. ჩვენ მოახერხეთ ბოლო 10 წელიწადში ის, რომ საქართველოში გვაქვს მშვიდობა, სტაბილურობა, ეკონომიკური განვითარება. ჩვენმა ხელისუფლებამ ბოლო 10 წელიწადში ევროინტეგრაციის გზაზე მიაღწია ყველა შესაძლო პროგრესს, რაც ჩვენ შეგვეძლო მიგვეღო ამ ბოლო 10 წელიწადში. ეს არის ასოცირების შეთანხმების გაფორმება, ეს არის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, რომელიც გავაფორმე ჩვენ ევროპასთან, ეს არის უვიზო მიმოსვლა და ახლა უკვე ისტორიული გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული შარშან ივნისში, სადაც ნათლად იქნა დადასტურებული ჩვენი ქვეყნის ევროპული პერსპექტივა. მე ამისთვის კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ავსტრიას, ჩვენს მეგობარ სახელმწიფოს და პირადად ბატონ კანცლერს. ჩვენ ძალიან ვაფასებთ ავსტრიის მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მიმართ. ახლა უკვე ჩვენი ქვეყნის
Europoli, ministra pe bismi marciu, în zalien cargat guies misrum. Arse us gargul criteriume bi. Dar mod cum ne brumel, ce e nu da vag mako pilot? E ce e cargat guies gaz rebuli, e sari ce e pasul zim gebluba? Te e ce e gundi, heri spleba? Ai am pasul zim gebluba, am sulis cu etevit. Mușa ops, ce e vasul de tim recomandație strumeliți. Țarmu Guidgines, da gadmoiți sa gartulos, Pirul e drept, dar ce-i dau să-i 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 dau să Am mi se va șeuzile belia, opoziția asta n-am șanul bizgareși. Prada ce e nipoziția are și șem de giro, ce e hovel twis, ui ca uit mzat, vart mzat, rom care ga usnat matuisat, i hos mudumi dialogi, te s dialogi nu e hos construcțiu pormaci. Prada ce e va scoasa kit hep, ce e n mogă să ne bat rom politicul donese, politicul urtiertoba, umagles nici nu ziaris. Austria s-a gartul o șoris, Trebuie unde Luis de sori da mizda sturiba da gide vor trebui maluba utrat chuns pati usem ustumars chuna se ucunda ganhiluba turugur unda gawagrma u chuni urtir tobi bisqam marturuleb turugur saris vajroba economica turismi investiciye bis agar tulvari zalian sa interes vadgili investiciye bis gan sa khurtsireblat chun bolo ori tselia shevzeli turnishna economikuri zdis mikhzeva sharshantsen konda 10.5% zrda Șarșan, ati procenti, razrat cum am undeva zis, așa o ribă srupi, de o prometi, proiecte vi ganu acord celor ce unii cu ernistu, ce unii halchistuis. Sacar tu vorteti, mim zi dueli cu eganaris, investiție bis, tu asa zăresit, ce un vart, s-o plioși meșuide, adgilze, business schete bis marturebit, ASV, erterti, huelaze, asta e nacle birocratic, nacle bariere, conecuehana. Deci, în hovul tu, mi-e să nu-i bit, australii, companie, investitori, bis, și mă urzane pe Zagartuluș. Mi-a se minda ganuat scadorom, ce e nahla, da, uite, că strategiul proiectului este ganhurțeleba, iar rugau și chartul lui, esaris, șauizus electrocabeli, că dăm semi hazi. Rumeze sunt cu 6 miliarde, samo 6 grupi, od cui cuvântul are chartul în tema zei, mă să ne dăm un cancelero, sa gartulu Azerbaidjani, Rumineti, da Ungreti. E și aici de bai jos, erterti, toasa cinu, samo gali tu proiecti, ce un dacau și reba doba, sali în didmișul lui Basuani, ce vzog odat, da erterti, gamu cu tili, prioritate are soret, ce un taurubis, e da sua proiecte, virat cum da ehmareba, sa gartulu sru, ide opru metad integrări des Europul bazarze. Kide opru meta damogi de buli kaktes, da este urtier damogi de buli bis. Kharese ce un urm hrivat unda kawazlerut. Esare zilita de sagit hebe romaze ce un konda saubari dres patun kanclertan, dres sagmunda turtuli kanerigia patun kanclertan zagartuloși, da, minda kide vorte mas maloba gada uhadut, Vizite stuis, ce un gucnim, sa agam sa șorul, vom gavalzi la saubari, didi maluba, aha cu tot, situația s-a zlubat, baton, cancelers. Maluba. Mulțumesc, Madloba, patronul premier-ministru. Și am tuis Marflat, Zalian Sasiharulua, ro Akshem Izlia Volkna, ce în Ivlișica, Sulițelis Ivlișii, Șeuhlit, Erzmanet,
Da, მოვლენებმა მოიტანა, ანუ მოხდა ისე, რომ დაგეგმილი იყო ცოტა ადრინდელი პერიოდისთვის ჩვენი შეხვედრა, თუმცა არ გამოვიდა, მაგრამ ამჯერად ძალიან მიხარია, რომ ეხლა შევძელით შეხვედრა, რადგანაც ჩვენთვის უაღრესად მნიშვნელოვანია ეს პროდუქტიული თანამშრომლობა, ყოველთვის დავაფიქსირებთ პროდუქტიული თანამშრომლობის მნიშვნელობა. ჩვენ ამასობაში უკვე საკმაოდ ხანგრძლივი დიპლომატიური ტრადიცია გვაქვს, უკვე 30 წელია, რაც ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობები აღდგენილი საქართველო ავსტრიისთვის მართლაც რომ ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური პარტნიორია, მართლაც არსებობს ძალიან ბევრი მიმზიდველი შესაძლებლობები, რათა მოხდეს მათ შორის ავსტრიელი ინვესტორების მოზიდვა. Ეკონომიკური მონაცემები, საქართველოს ეკონომიკური განვითარების მონაცემები ძალიან შთამბეჭდავია, როდესაც ეკონომიკური ბაზრის განვითარებაზე ვლაპარაკობთ, როდესაც ტურიზმზე ვლაპარაკობთ, მათ შორის როდესაც ენერგო გენერაციაზე, ენერგეტიკის მიმართულებაზე ვსაუბრობთ, ამხრივ საქართველო მართლაც ძალზე საინტერესო პარტნიორია ავსტრიის ფირმებისთვის. მაგალითისთვის არსებობს რაუსა და ჰელსვოთერ შორის თანამშრომლობა, რომელიც ერთგვარი ნოუ-ჰაუ შემოაქვს ქვეყანაში და აქ საქართველოში მართლაც ერთობლივად ხდება მართლაც შთამბეჭდავი წარმატების მიღწევა. ეს მართლაც ძალიან შთამბეჭდავი მიღწევა. ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივას, რაც შეეხება, რომელზეც ბატონმა პრემიერ-მინისტრმაც გაამახვილა ყურადღება, ეს მიმართულება მითუმეტეს დღევანდელ დროს არის ძალზე მნიშვნელოვანი, რადგანაც ლაპარაკი არა მხოლოდ გეოსტრატეგიულ მნიშვნელობაზე, არამედ მათ შორის ეკონომიკურ მნიშვნელობაზეც. ჩვენ პრესკონფერენციამდე დღეს ჰქონდა შესაძლებლობა გვესაუბრა ამ თემაზე, ვილაპარაკე ძალიან ბევრი იმაზე, თუ რა არის გაკეთება აუცილებელი ამ მიმართულებით წარმატების მისაღწევად. ბატონმა პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა, რომ მესაუბრა იმაზე, თუ რა გაკეთდა იმისთვის, რომ შესრულებული იყო ევროკომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციები, და ჩვენთვის ცხადია, რომ ამის გაკეთება ყოველთვის მარტივი არ არის, მაგრამ ნამდვილად ღირს ამ მიმართულებით ცვლა. ეს ყველა ეს ძალისხმევა მართლაც ღირს ძალისხმევის გაძლიერება, უფრო მეტი ინვესტიციების ჩადება ამ მიმართულებით, ამ სიტყვის პირდაპირი დაგებით, რადგან ეს პროცესი in der eigenen staatlichkeit mit sich matchoris moitan ძალიან ბევრ ცვლილებას თვითონ შიდა პოლიტიკური თვალსაზრისით, მათ შორის საქართველოს მოქალაქეებისთვისაც. პოლიტიკურად იმ ადამიანებისთვის, ვისაც პოლიტიკური პასუხისგებლობა ეკისრება, ეს ყოველთვის ძალიან დიდი გამოწვევა. მე ბატონ პრემიერ-მინისტრის შეთავაზე ჩვენი მხრიდან ხარდაჭერა ყველა მიმართულებით, რა მიმართულებითაც ამის საჭიროება იარსებებს, და ამავდროულად ეს პროცესი ცხადყოფს, რომ ყველა კანდიდატი ქვეყნისთვის ერთი და იგივე ამოსავალი პირობები უნდა არსებობდეს. არ უნდა იყოს ერთგვარი შემოკლებული გზით ამ ბიზნეს მიღწევის შესაძლებლობა. ბოლო პერიოდის განმავლობაში მართლაც არსებობდა ამ თემაზე ძალიან აქტიური დისკუსია ევროკავშირის ფარგლებში, თუ რა წარმატებები იყო ამ სამი ქვეყნის შემთხვევაში, სამი კანდიდატი ქვეყნის შემთხვევაში, და როდესაც ავსტრიის მხარდაჭერაზე ლაპარაკობთ, ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს ავსტრიის მზადყოფნას, მათ შორის ნოუ-ჰაუს თვალსაზრისით, რომ ჩვენ ხარში ამოგიდგეთ, ჩვენც ვიყავით მსგავს სიტუაციაში, როდესაც ევროკავშირის წევრობის სტატუსი ჰქონდა და ვიცით, რა არის ამ მიმართულებით გასაკეთებელი. Natürlich haben wir auch über das Thema gesprochen. რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ ასევე იმ თემაზე, რომელიც თითქმის უკვე ერთი წელია, რაც ჩვენ ყველას ძალიან ვაფიქრებს და გვაშფოთებს, ანუ ლაპარაკია უკრაინის ომზე. ადამიანები უაღრეს გაჭირვებაში იმყოფებიან. ომი სულ უფრო მძიმე ხასიათს იძენს. და ამით იზრდება ადამიანების ტანჯვა. საქართველო მართლაც განსაკუთრებულ სიტუაციაშია, ამაზე ბატონმა პრემიერ-მინისტრმაც გაამახვილა ყურადღება, და გამომდინარე იქიდან, რომ ავსტრიაც საქართველოს ელჩი ყოველთვის მიუთითებს, ავსტრიაში საქართველოს ელჩი ყოველთვის მიუთითებს საქართველოს განსაკუთრებულ გეოპოლიტიკურ მდგომარეობაზე. საქართველოს ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებულია, რუსი სამხედროები დგანან თქვენი ქვეყნის ტერიტორიებზე, და ამას
automaturat muak, tavistavat Israelova, rom sakartvelos mier danhorcielebuli politika, karkveulzilat sva realobashi unda gamoikhatebodes. Soret amitom shemizlia vtvat, rom zalia mikhari, rom sakartvelom khari daunchira, Evrokavshiris qvela datsesebul qvela finansur sanktsias es martlats martivi ar aris, radganats zetsola sakartveloze zalian magalia, sakartvelos zalian didi, anu tolelta zalian didi nakadi daatqda tavidan. Tavze Rusetis Federatsiidan da eseț qualifier candidat eseț ძალიან დიდი გამოწვევა ამით უმეტეს ესეთ ძიმე პერიოდში საქართველოს მთავრობას პისთვის არის ძალიან დიდი გამოწვევა და Aber gleichzeitig sicher, dass in Tunsa am Trollad Minda Chem Khriv garantia mukset Auch dabei Georgien auf einem guten Weg ist und wo immer es auch da ist. Da warum საქართველო ძალიან სწორი მიმართულებით მიდის და ჩემი მხრიდან აღიქვა დახმარება საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. Österreich unterstützt auch die europäische Mission hier im Land. Austria macht schon das Fahrschulchers Eurogauschiris Missias, Sakartveloshi, es schwidi damkerwebelia zarmodgenili chven vetsvevit am Missias da martlats zalyan didi tsulili shi aqs am Missias Sakartvelos stabilurobashi bunebrivia dznelia vtkat am martulebit saqiroze metis gaketeba tumsaga chven uzrunalqopt imas rom Austria ak tvalsachinot iqos zarmodgenili. Und es muss auch klar sein, dass იმასაც უნდა ვაცნობიერებდეთ, რომ ავსტრია ისევე როგორც მთლიანად ევროკავშირი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას აბსოლუტურად მხარს უჭერს და ეს ჩვენი პოლიტიკური აქტივობის ცენტრშია მოქცეული, როდესაც საქართველოსთან მიმართებაში ვმოქმედებთ. Das wichtige ist in der Politik immer, dass man eine ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკაში ის, რომ რაციონალისტური შეფასებები კონდეს პოლიტიკა შეძლებადის ხელოვნებაა. Corridor bewegt sich die Und am Moderovdet am Terepanshi, შესაძლებლობების Terepanshi da საქართველოს მთავრობა აკეთებს. Მე ვიცი რომ ეს ძალიან რთულია, უფრო მეტიც არის ვიდრე რთული. Und deswegen freue ich mich auf Da ამიტომ ძალიან მიხარია რომ აქ კიდევ ერთხელ შემიძლია გავიმეორო რომ ძალიან მიხარია აქ რომ მიმყოფები, ძალიან მიხარია რომ ამ ხარდაჭერაში შეუძლია გარკული წვლილი შევიტანოთ და ასევე ჩემი ხარდაჭერა აღიქვათ იმ გზაზე, იმ რთულ გზაზე, რომელზეც დღეს საქართველო იმყოფება, როგორც თქვენი პარტნიორმა და მეგობარმა ქვეყანამ. დიდი მადლობა. Vielen Dank. Vielen herzlichen Dank. Thank you. როგორც მოისმენეთ, ისტორიული ვიზიტი უწოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა კარლ ნეჰამერის ჩამოსვლას საქართველოში. ეს პირველი ოფიციალური ვიზიტით იმყოფება თბილისში. პრემიერის განცხადებით, მათ საკმაოდ ნაყოფიერი დიალოგი ჰქონდათ, ისაუბრეს რეგიონში არსებულ ვითარებაზე და ორმხრივ ურთიერთობების განვითარებაზე, ასევე ასრულეს მხარდაჭერაზე არაერთი მიმართულებით. ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას. კობა ნაყოფია პოლიცაბჭოს თავმჯდომარის პოსტზე კენჭისყრაში მონაწილეობას აღარ მიიღებს. დატოვებს თუ არა ვადამდე პოსტს, ამაზე კონსულტაციები გაიმართება. ნაყოფია ამბობს, რომ ამბიტაბზე პარტიაში რჩება. პოსტლობს ნაციონალური მოძრაობის ბათუმის ორგანიზაციის თავმჯდომარე გიორგი კირთაძეც. პოლიცაბჭოს არჩევნები ისედაც არის მარტში, ეს გეგმური არჩევნებია. მე დიდი ალბათობით არ მივიღებ მონაწილეობას. არ მგონია რომ ორფლანგად გაიშალოს, ნაციონალური მოძრაობა არის ძალიან დაინახეთ თქვენ ამ არჩევნების პროცესშიც რომ არის ძალიან დიდი პარტია და არ ამგონია ეს პროცესები მოყვეს, თუმცა ალბათ გადანაცვლებები მოხდება მართველ გოლში. რო გამარჯვებული კანდიდატი წარადგენს თავის გუნდს და მათთან ერთად ის იღებს პასუხისმგებლობას, მე წინასწარ მქონდა გაცხადებული ამის შესახებ, ნიკამელიას დამარცხების შემთხვევაში მეტოვებდი თანამდებობას, ეს სწორიც არის. იმაჩნია რომ ეს არის ამართლიანიც. ლევან ხაბეიშვილს ბათუმში ყავდა თავისი მხარდამჭერი ჯგუფი და ალბათ რომელიმე მათგან შეარჩევს ბათუმის ორგანიზაციის ხელმძღვანელის პოსტზე და ასევე მასაც მინდა ბუნებრივია უსურვო წარმატებები. რა თქმა უნდა, ვრჩებით ნაციონალურ მოძრაობაში და ვაგრძელებთ ბრძოლას. შედეგების გამოცხადების შემდეგ პირველ კომენტარებს აკეთებენ სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები. ლელო ჩრდილოვან მართლობაზე საუბრობს და აცხადებს, რომ მათთვის მიუღებელია ნებისმიერი სახის ჩრდილოვანი მართლობის მოდელის მქონე პარტიასთან თანამშრომლობა. რაც შეეხება კანონი და სამართლის პარტიის ლიდერს, თაკო ჩარკვიანი ამბობს, რომ ნაციონალურ მოძრაობაში ცვლილებები საჭირო იყო და მელია მის შედეგი მიიღო, რაც უმოქმედობით დაიმსახურა. ქართულ ოსმანში ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებს რადიკალიზმისკენ გადადგმულ ნაბიჯად აფასებენ. შეფასებებით უკვე შოთა ფალავანდიშვილი უერთდება კურიერის ეთერს.
Naționalul Mozdraoba și Chatarebu și da partiul, tavdomari s-ar cevneptan, dacă au și de bit, pirueli comentarii, ramde nimețuti singa, eta Ghiulia Alasaniam, Mihail Saakashvili de dar omeliț, am partiz, da puțne velia, erderti am bobstrom, Saakashvili, patius sems, nica melia, stumța agretue, armateba susurweps, Levan Habeishvils, da, mouțo deps, sakutari partiz, armumadgen lepsrom, ertianu, bașe inarciuno. Man aghniștea rom, ძალიან პატივცემს მელიას რომ იმაჩნია რომ მიაჩნია მას რომ ეს არის ნამდვილი გმირი, ამავე დროს ის ულოცავს ხაბეიშვილს გამარჯვებას და უსურვებს მას ძალიან დიდ წარმატებებს და უნდა რომ ყველა შეახსენოს ყველას, ყველა მონაწილეს, ყველას ვინც არის რაღაცა პოლიტიკურ პროცესებში ჩართული, რომ ძალა არის ერთობაში. Რომ არავინ არ ფიქრობს რაღაც განხეთქილებაზე. Naționalul Mozdraoba și mindinare procesebtan dakavshirebit araerdgvarovani shepasebebi kerteba kolega opozitsiur partiebshi natsili miichnevs rom partiashi mohta stori da drouli tsvlebebi meore natsili konkretulad leloki ara pirebs chdilovani martvelobis irguli tanamshovlobas romelits mati azrit dges dgeidan albat naționalul mozdraobashi ikneba lelos kari sheizleba itkvas rom ghia qvela im adamianistvis rogorc partiashi ganmartaven visat survili aks chdilovani ani martvelobis gan gatavisuptes da ibrzolos politikuri momavlistvis. Tu vinmes ekneba ratsionaluri subta tsarsulis politikoseps tu aktivistebs mokhalakeebs survili ro shemovertnen lelos, lelos kari ari ghia, nika meliastvis lelos kari aris ghia, ese davkonkretdebi mashin. Lelos kari ghia aris qvelastvis ghia, visats აქვს შესაძლებლობა იმისა, რომ აკეთოს საქმე, იბრძოლოს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ და მათ შორის, ვისაც არ აქვს ისეთი შავი ლაქები, რომელიც ჩვენი პარტიული პრინციპებთან იქნება მიუღებელი. ნიკა მელიასთან ლელო თანამშრომლობდა და შესაბამისად ეს ნიშნავს იმას, რომ ლელოს მისდამი არ აქვს მძიმე შეკითხვები პოლიტიკურ წარსულთან დაკავშირებით. Მე მიმაჩნია, რომ ხალხმა სწორი არჩევანი გააკეთა. იმედი მაქვს, რომ უფრო მოქმედი თავმჯდომარე იქნება. Tu არ იქნება მოქმედი თავმჯდომარე, ზუსტად ისევე მოექცევა მას ამომრჩეველი. ნიკა მელიასთვისაც მე მგონი რომ რაღაც კარგია ეს რაც მოხდა, იმიტომ რომ სამომავლოდ ეცოდინება. Ჯერ ახალგაზრდა იმისთვის კიდე ბევრი დიდი გზა აქვს და ეცოდინება რომ აი რაღაცები უნდა გაითვალისწინოს. Ეს ყველაფერი აი სასწავლებლად არის ძალიან კარგია. ამომრჩეველი არასოდეს არ კპატიობს რაღაც მთავარს. ის მთავარი არის უმოქმედობა. Ახალ თავმჯდომარეს ნაციონალური მოძრაობის ყველაზე ზუსტ სახეს უწოდებენ მართველ გუნდში კართულოცნებაში. Კიდევ ერთხელ ამბობენ, რომ პარტიამ რადიკალიზმისკენ მორიგინა ბიჯი გადადგა, რაც ნიშნავს იმას, რომ ლევან ხაბეიშვილის ხელმძღვანელობით ქართული ოცნების აზრით ნაციონალური მოძრაობა გახდება უფრო მათი თქმით მავნებლური და შეეცდება ქვეყანაში მაქსიმალურად დესტაბილიზაციის ფონი შექმნას. Ფერი ფერსა მადლე ღმერთსაო. Ისე იდეალურად უხდებოდნენ თავმჯდომარე და პარტია ერთმანეთს, როგორც ეს ხაბეიშვილი და ნაციონალური მოძრაობა ძნელა წარმოსადგენია, ზუსტად გამოხატავდეს ამ პარტიის დესტრუქციულ და ნახევრად კომიკურ სახეს და მდგომარეობას და მოცემულობას, ალბათ სხვა თავმჯდომარე ისეთი წარმატებით ვერ შეძლებდა, რასაც ხაბეიშვილი შეძლებს და იმ გზას, რა გზაც აქვს ნაციონალური მოძრაობის დიდი ყანია აღებული ჭაობში ყოფნის და საბოლოო თვითლიკვიდაციის ყინვალეთ ღირსეულად ჭყალებში, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს შეასრულებს ის კომიკური თავმჯდომარე, რომელიც ნაციონალურ მოძრაობამ აირჩია. ფაქტია, რომ ერთ დროს საკმაოდ მძლავრი პოლიტიკური პარტიის გაერთიანების ნანგრევებზე იქნება რაღაც რევოლუციური კომიტეტი. აქ არ იქნება საუბარი იმაზე, თუ როგორ უნდა განვითარდეს საქართველოს სხვადასხვა მიმართულებები. საუბარია იმაზე, როგორ მოხდეს დესტაბილიზაცია. კეზერაშვილი შეარჩიეს საუკეთესო აღსრულებლად აი ამ რევოლუციური გეგმის, რომელიც დაასახა ნაციონალურმა მოძრაობამ, მაგრამ რამდენად იქნება ეს ტრადიციული ნაციონალური მოძრაობა, ტრადიციული ადამიანების დაქვემდებარების ან ხელმძღვანელობის ქვეშ, ეს რასაკვირველია, ამ შეკითხვებს პასუხს გასცემს მომავალი.
გამოიწვევს თუ არა არჩევნების შედეგები ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის პოლიტიკურ გაყოფას ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ცნობილია და ფაქტია ის, რომ ნაციონალურ მოძრაობას დღეიდან ლევან ხაბეიშვილი უხელმძღვანელებს. Მადლობა, ეს იყო შოთა ფალავანდიშვილი. Opoziției partide biznațele naționale vor mădrau băsând tânămșom lobas arapide. Politicoșa biznațele tulisom arceoni partidam tarsuzegă câte da arceoni biga albda. Mere naționale care ambopsom zădaris chel suple biznăm de gdzolăși naționale vor mădrau băsând etacheuides. Umbrele subașii care ambopero partidam realuri sâhe ide vor chelam moțiunda navigi radicalismis care îngădătca. Gamarjubul sulotsau, vins damarcta scoa candidate smoutso de prom. Urtiert თავდასხმები და ბრალდებები იქნებ შეწყდეს ახლა მაინც, იმიტომ რომ ოპოზიციურ ფლანგზე დაქსაქსულობა არის ის, რაც აძლიერებს უპირისპირებაში მყოფ უსუსტეს ქართულ ოცნებას. Მას ერთადერთი რაც ანარჩუნებინებს ხელისუფლებას არის ეს თავდასხმები ოპოზიციურ ფლანგზე. Ოპოზიციის ოპოზიციონერობა, რაღაცა კლიშეების დამკვიდრება ოპოზიციურ ფლანგზე მერწმუნეთ არაფერს კარგს ქვეყანას არ მოუტანს. Nu e la stuis hadia ron, nacmozraoba și arce ne biga alta. Și s-a vam sa dat-o în nacmozraoba. Am istrimis sa șoaleba smazleus, magalitat unda Sandro Rakuiașuili, scurze, da de bun Facebook, scurze, da de bun video, s-a dat șans, rogor adzleus, schwab artis, liderii, parlamentii, sevri, hmas, ertert candidat. Procesul este arce, arce ne bia si arce, arce rebuli, unda e picro, ima zero, șem tuhevit, hoar agilcia, schwab artis, am tauci domar. Im proces și da procesi, ca hmam din adops, șans rom, nacmozraoba, șem degi, kauleniani, pire bicnebian, kezerașuili, da, nu mi-a dat, asi șans. Șem mi favoriti? Gaxda tavjdomari. Xabe tavjdomaria. Maskhar Gilotsa. Nu, meti ra komentari unda gavakit. Tavr opozitsiur partias khemzvanelobs chemi xabe. Me mgoni amit qolaperi akvena tkvami am partiaze, mi strategiaze, taktikaze, mi shesaz mat shesazlobebze, is saechda es. Xabe aris simbolo natsebis. Orcha. Pe unde Gulsmeal, Githatrom, Gulsmeal, Girobdi, Habeișul, Simitoi, Snaudulat, Gulsmeal, Bemete Boda, Nacional Modrava Bisatvis, Nacional Modrava Mogo, Sakutar Taus, Eklam Nahot, Albat Habe, Hebe, Chas, Sakutar Amovčevos, Namu Amzadam, Revoluțistvis. Nahot, Chemdegi, Ra, Chemutavaze, Baikreba, Sahalisom, Izgar. Mihail Saakashvilistvis, Sasjelis, Gadavadebisan, Sasjelisgan, Gatavisuplebis, Sakitxze, Amtsuthebshi, Sasamartlom, Sjelovs, Samartlom, Daakmaqopila, Penitenciuri, Samsakhuri, Shuamdgumloba, Rom, Sapkharauli, Sakhelobis, Ekspertizis, Byuros, Daskvna, Sakmes, Mtkitsebuleba, Daertos. Amis argumentat, Samartlom, Dasakhela, Fakti, Rom, Qvela, Mkharis, Unda, Khonde, Samsakmeze, Pozitsiis, Dafiksirebis, Sashualeba, Da, Kitkhvebis, Dasmis, Shesadzlebloba. Tatsvis, Mkhare, Im, Ekspertebis, Atsilebas, Itkhoda, Romlebas, Daskvnas, Moatsares, Kheli, Samartlom, Motkhona, Arg, Daakmaqopila. Procesul მოწმების დაკითხვა და გრძელდება, იკითხებიან ცენტრ ემპათიას ექსპერტები. Ვფიქრობ, რომ ხარეებს უნდა მიეცეს შესაძლებლობა წარმოადგენონ მათი მოსაზრებები მინდა გვარად, იმიტომ პროცესორეთ რომ ამ შემთხვევაში საუბარი არის სპეციალური ცოდნის მქონე ადამიანების მიერ გაკეთებულ განმარტებაზე, მათ უნდა მიეცეს შესაძლებლობა როგორც ერთ მხარეს, ასევე მეორე მხარეს, რომ დაიხმარონ ამ უშველიო სპეციალური ცოდნის მქონე პირების განათლება და სპეციალობა, შესაბამისად ფიქრობ, რომ წარმოდგენილი დასკვნა უნდა დაერთოს საქმეს. Რაც შეეხება ბატონი ვალერის განმარტებას იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის მეცივ სამსახურს გავსი დასკვნის ჩატარება არ შეუძლია და ეს კანონით არ არის მითითებული, მის მიერვე გაჟღერებულ 293 მუხლში მითითებულია, რომ მათ შორის საჭიროების შემთხვევაში პენიტენციური სამსახურის გენერალურ დირექტორს უფლება აქვს, რომ მსგავსი დასკვნა წარმოუდგინოს სასამართლოს. Ქართველმა ხალხმა ხელისუფლებაში აგენტურის დაბრუნება აღარასდროს უნდა დაუშვას, რათა საქართველოში მშვიდობას და განვითარებას ფუნდამენტური საფრთხე აღარასდროს შეექმნა. საზოგადოებრივი მოძრაობა ხალხის ძალა განცხადებას აცხადებს. ტექსტში ნათქვამია, რომ საქართველოს ერთხელ უკვე მართავდა აგენტურა და მაშინ ეს ქვეყანას ტერიტორიების 20%-ის დაკარგვა დაუჭდა. როგორც განცხადებაში აღნიშნული, ხელისუფლების სათავეში აგენტურის ყოფნა ხელის სახელმწიფოსთვის უდიდესი საფრთხის შემცველია. Რამდენიმე დღის წინ მიხელ სააკაშვილმა გერმანული მედიცინაში აღიარა, რომ აგენტია და დასტურდა, რასაც დიდი ხარია ამ პრინციპით.
Წარსულში საქართველოს პრეზიდენტად გამწესებული პირის სატვირთო კონტეინერში მოთავსება და საქართველოში გამოგზავნა ისე დაიგეგმა, რომ გეგმის შინაარსის შესახებ ის წესიერად ინფორმირებულიც კი არ იყო. ასეთი აგენტის ხვედრი წერია განცხადებაში. წერილის გავრცელების შემდეგ მედიასთან განმარტება გააკეთეს თავად ხალხის ძალის ერთ-ერთმა დაფუძნებულმა გააკეთა დიმიტრი ხუნდაძემ მოძრაობის მოსაზრებებზე მართო გუნცა და ოპოზიციაში ცისაუბრეს. Agentebba uke daiqes tviton saubari sakutar agenturul shemokmedebaze. Rurua abraleps Merabishvilis rom is aris rusuli interesebis gamtarebeli, Merabishvili brazdebs Mikhail Saakashvilis 2008-shi damdgari samtsukharo shedegis gamo, Mikhail Saakashvili nanobs rom man tavis droze ar moxta Merabishvili, Mishas deda Kalbatoni Giuli Alasania როგორც გახსოვთ, ის საუბარში ჩანდა, რომ ის ანგარიშს უწევს რუსეთში რასიტყვიან მიშას მაშინდელ შესაძლო ჩამოსვლაზე. მოკეთე ეს აგენტურული ქსელი არის შეკრული. Აგენტები დაიწყებენ თავისი პატრონების დასახელებას. ამის ლოგიკა უკვე ჩანს, ამის პროგნოზის გაკეთება უკვე შესაძლებელია. მე მგონია, რომ ამ ხალხს რაღაცა არეული აქვს თან. Sunt obri mesici, iar aut. Roța undat, opoziția se dă ajahian, este o tastauletis globalului obizalebiau. Și mu obru ne vedem mereu sahargal sahetta izahian rom, ruse bi sahetta biarian rom, mere izahian rom, ruse bi stamași i coda omida i scos ovia tasruat salso, mere izahian rom, ruse tan rove dalag din enu amitom mohta omio. Ce am ocali bine, ne sadam iar bine, upasu hep, tau igale, hane se upasu ho, hane se colga negin iarian da. Nebismeri politicuri partia, nebismeri gaertianeva, nebismeri adamiani, vins gadac cu estro, popularul bada, sizliere, moi po, simitino, careșe, hardam cere, canapirobos, misi stabiluroba, are rasa cu rolia, imkvernistus, ce miuhebele, romel cu canașit, se gimă oțelos. Ați mozrauba, se snișani, conda coatus. În teritoriul ebis, dacă ar fi țina periodi, გაიხსენე როცა ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები სხვა საგზაო რუკას თავაზობდნენ. Კიდაც ის უამრავი გაყიდული სტრატეგიული ობიექტი და ნებისმიერი ნაბიჯი, რომელიც რაც მოძრაობამ გადადგა. Არაერთხელ მითქვამს და გავიმეორებ, არც ერთხელ ისტორიის არც ერთ ეტაპზე ამ პოლიტიკურ გაერთიანებას არ უმოქმედია საქართველოს საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე. Premierul inițiativei იწყება ბაღების რეაბილიტაციის პროგრამა. Საქართველოს მასშტაბით 885 საბავშვო ბაღის რეაბილიტაციამ მშენებლობა განხორციელდება. Საკითხი მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განიხილეს. Აშენდება 330 ახალი რეაბილიტაცია ჩაუტარდება 545 საბავშვო ბაღს, რისთვისაც ბიუჯეტიდან 1,3 მილიონი ლარი დაიხარჯება. სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოებს საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი განახორციელებს. Ტენდერები უახლოეს პერიოდში გამოცხადდება. 330 ახალი ბაღის და 545 ბაღის მშენებლობა და რეაბილიტაცია არის განსაზღვრული. Რა თქმა უნდა, აღნიშნული ციფრების საორიენტაციო და პროგრამის განხორციელების პროცესში უკვე დაზუსტდება. Თუმცა საორიენტაციო ეს არის, რაზეც დაახლოებით 1 მილიარდ 300 მილიონ ლარამდე არის განსაზღვრული შესაბამისი საორიენტაციო ბიუჯეტი. მოგეხსენებათ, რომ 2023 წლის ბიუჯეტში უკვე გათვალისწინებული არის 100 მილიონი ლარი ამ მიზნისთვის და რა თქმა უნდა ეტაპობრივად განხორციელდება ბაღების მშენებლობა და რეაბილიტაცია. Sam regionul și stichișe de gebi sale cu dațion tarobam 8 milioane gamoco. Guria și sam greu să dai mereci și sa reabilitație sam și obi dați rebulia. Tanhebi regionul și zara lis mihedut ca de nețul de bah. Când scade bătră starob și hnomi și de infrastructuri și minisma idarli car să lăsăm gageta. Clianul bași de acolo 8 milioane dolari și în ziari sau baromeliți. Ძალიან დიდი თუმცა გამომდინარე იმ შედეგებიდან რაც გვაქვს, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა არის თვითმართველობების იმ მოსახლეობის, რომელმაც სწორედ ეს ზიანი განიცადა და ამ მიმართულებით უშუალოდ მუნიციპალიტეტები არიან ძალიან ინტენსიურად ამ პროცესში ჩართული და რეალურად დაწყებული არის უკვე, იქნება ეს მასალის შეწყიდვა, თუ მთელი რიგი სამუშაოები. დაზუსტება ყველაფერი ბოლოს, მაგრამ ეს 20 მილიონი ლარი არის ისა ორიენტაციო, რომელიც პირველადი, ასე ვთქვათ, ანალიზის შედეგად წარმოჩინდა.
Prestumili dar guet zmeb macac uleb ma proceser omel tara keșun discuțează mumxtar strola se xebodat zmeb ma nico carat xelias proba bicișe se xebisa opreste dar bazilian gac uaristros replici sahit tu esom bral de bebi cilisame ba te carat xelias proba bastan caușiri arakt. Manam deki da xlobit erti saatis ganalo bashi bral de bism xare dascun cit uasam bobda procuror ma sakmeșe asabum kitze bule bebze mutzme bicișe bebze da expertizis pasu xebze isa obra. Procuratura dar tuna bulerom sami ve epizod cirasat zmeb gac uleb scamuzje baida ba gamam tuna beli ganecen dat geba. Ოჯახისთვის და ქართველი საზოგადოებისთვის ყველაფერი ცნობილია, განაჩენი დადგება ზუსტად ისეთი, როგორიც იყო და არაფერი არ შეიცვლება და დამკვეთებიც, შემსრულებლებიც და სისტემა, რომელსაც ჩემი შვილი შეეწირა, აუცილებლად გაშიშვდება. Აი ვიმეორებ, მეფეს ვნახავ შიშველს. Kali რომელიც ყოფილ მეუღლეს და მის ოჯახს ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ ზეწოლაში ადანაშაულებს. Საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ ყოფილი ქმარი დააკავა. Ამ წუთებში ბათუმის საქალაქო სასამართლოში საქმის განხილვა მიმდინარეობს. Kali ეწუნება, რომ ყოველდღიურმა ძალადობამ სუიციდის მცდელობამდე მიიყვანა. Სხვა ვერსია აქვთ ფნის ოჯახის წევრებს. Მე მომიტაცა ჩემმა მეუღლემ არასრულწლოვანი. Da, dis mutațebis ghidar midioda, ce mze psihologiul de fizicuri zaladoba, psihologiul zaladoba midioda, te dam tilidan, da mama tilis sunt hridan, hola fizicuri zaladoba midioda, ce me ugris sunt hridan, mere me mucreboda, tu vin me san vit odiam pact, ro, ce mze psihologiul de fizicuri zaladoba, din amart meu din baușveps, da, mucarai cu ce mze ogeaxero, ce mze sramis da ușa, da, mama ce mze, ce tani ho, ghiciadris da hurva, raiți ce mai zules ro, ce mze იყავი მუსლიმანის სამოში და მეტარებინა. მოტეხილობა რას მოყვა და სიუცედი რომ მქონდა მეორე სართულის ბალკონიდან გადმოხტი და იმის შედეგად დამიზიანდა ხერხემალის მეხუთე მალა. ანუ დედამთის თქვენთვის ხელი არ უკრავს. Ხელი არ უკრავს, მაგრამ იმდონებდე მიმიყვანეს რომ ეს გამეკეთებინა. არა ყოფილა მსგავსი შემთხვევები სიცრუე ყველაფერი სულა. მაგას აქვს გამოწვეული ორსულობიდან გამომდინარე თუ არსებობს მეგეც. Რა აქვს გამოწვეული? Მრავიცი რასაც რომ გვაბრალებს გეგე მეგეც. Და გეგმილად არის გაკეთებული ეს ყველაფერი სულა და ამას უნდა ახსნა და დადგენა უნდა ყველაფერს სულა რომ ეს არის გეგმით გაკეთებული და არანაირი თვითკვლელობა არ ყოფილა აქა, არ გადამხდარა ამ ეს დადასტურდება სასამართლო გაარკვევს. თავისუფლება ჩემთან ოჯახში ყველასათვის სულ. Როგორც ცოლს, როგორც დანარჩენ ძლებს მე ხუთი ძალი მყავს კიდევ გეგე და ყველას აქვს სრული თავისუფლება ჩემთან. Irakli Chatadze, American Musamakle, Syracuse University, Usaptrobis Politics, Ada Samakli Institute, Directors, James Baker, Amave University, Samakli Scholis, Dekas Moadgiles, Andrew Horst, Polisiohta, Generalul Procuratorului Saromadgile, Madelegații Serbs, Metodes Informației, Reformei, de Prioritatele, Mimarturile, Bebișeza. Isaubris Napits, Sajulta, Sasamartos, Procuratorul Samuk, de Blobis Gadzirebis, Epektian Sakmenobis, de Gamčerolobis, Uzunul Sakopa, de Gadadguli Napicebișeza. Საუბარი შეეხო პროკურატურის დამოუკიდებლობისა და კანონის უზენაესობის დაცვის მნიშვნელობას, ასევე ვისაუბრეთ ჩვენს ერთობლივ ვალდებულებებზე. Რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ, როგორც საქართველოში, ასევე უკრაინაში. Მოხარული ვარ, რომ იგრძნობა ის ერთიანობა, რომელიც შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ყველა დონეზე არსებობს. Მათ შორის გვაქვს ალიანსი პროკურორებს შორის. Გენერალურმა პროკურორმა ისაუბრა შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტთან არსებულ შესანიშნავ თანამშრომლობაზე. ჩემთვის სასიხარულო იყო მომესმინა თუ რამდენად ძლიერია ეს პარტნიორი. Და რომ ხარეები მზად არიან ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო გაძლიერდეს. Შეხვედრის მიმდინარეობის სასტუმროს მიეწოდათ ინფორმაცია იმ რეფორმების თაობაზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა საქართველოს პროკურატურაში ბოლო წლების განმავლობაში, რომელიც მიზნად ისახავდა პროკურატურის საქმიანობის ეფექტურობის ამაღლებას, პროკურატურის საქმიანობის დამოუკიდებლობის უზრუნველყოფას და რიგითი პროკურორებისა და გაუნწიებლების საქმიანობის ხარისხის გაუმჯობესებას. Მხარეებმა გამოხატეს მზაობა მომავალში თანამშრომლობის გაღმავების თაობაზე.
Şahadre biaş dacă gmili dres pasca cîm copsa cartelos delegatia sirialic obahidis xamzganelobit mirebeşed geba avtonomiuri regionis tarobis xamzganel tanasab arvamukiste martoli partiste amzdomareta. Cura dacă gama xudabar agurt samunal urtieto bazese be eurocavşioşii sacatelos integratias. Am dini metoşes pani eurocavşioşii amzdomare cu anaxde bade cartul delegatia şepase bidimzgaş şahadre biaş gide opromiti gamjero al nişnelobaim geba. Taubari, Sheheba, Cartul Bascur, Cartul Bascur, Urtierto, Vishemgom, Gamitarebas, Machoris, Culturis, Ganatlebis, Turismis, da Investiciebis, Speroepsi, Tumcarat, Kmaunda, Choen, Aseve, Visaubrept, Sakartolos, Eurocavširši integrația, Zda Samislis, Iulisi, Danes, Manitih, Tebat, Eurocavširši, Staužnumare, Kohana, Damnišnelovania, Romertat, Daugegmot, Nabidžebi, Machoris, Bascur, Politicur, Zalastan, რომ მხარდაჭერა მაქსიმალურად იყოს უზრუნველყოფილი. Საქართველოში მოლდოვის ვიცე-პრემიერი იმყოფება სახელმწიფო მინისტრის თეახლედიანის მოწვევით საქართველოს სამშაო ვიზიტით მოლდოვის რესპუბლიკის ვიცე-პრემიერი რეინტეგრაციის საკითხებში ოლეგ სერებრიანი ესტუმრა. მოლდოვის ვიცე-პრემიერი შეხვედრებს გამართავს საქართველოს პრემიერ-მინისტრთან და მთავრობის სხვა წევრებთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა და დეოკუპაციის საკითხთა დროებითი კომისიის ხელმძღვანელთან და სხვა დეპუტატებთან, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან და ექსპერტებთან. ვიზიტი ასევე ითვალისწინებს საოკუპაციო ხაზის მიმართულებას. Și cu bolul informației mi-am îndemnat și de băbit curierii pe irda pe ireterii 5 saze de abrumdata. Trebuie.